ნუ ხო, აი ახლა ისეთი არის გამოიყურება სქემა, ნუ აი აგერ მაქვს SOD ადაპტერის ჩვეულებრივ, ნუ ჩვეულებრივ ახლა გაშვებული მაქვს კოდი. აგერ არის Arduino და ნუ აი ჩაერთება ჩვეულებრივ მაქვს ეს მონაცემთა პინები აქ ეგ ჩანს რო აი რეგისტრის პინი, რეგისტր set და შემდეგ აქვს read write პინი. აი როგორც მოგწეს ის რეგისტრის set უნდა იყოს, ხო? შემდეგ ანუ შეიძლება ასეთ რაღაცა, აი როდესაც მე რეგისტრს შეიძლება აი ეს პინი შეიძლება ასეთ რაღაცას აი წამ. აი ეს პინი, აი რო არის სტაფილსფერი. აი როდესაც მინდა კურსი გადაგდება ან თეთრი ან ტრიან რო განათლდეს, აი ამ სიტუაციაში შეიძლება როდესაც 0 მიდის და როდესაც 1 მიდის, შემიძლია ნებისმიერ სახის მონაცემა, მაგალითად hello აი ეს ტექსტი რო გადავწერ და ასე შემდეგ. ნუ აი ესეთი რაღაცები გადავწერ. ნუ ხო. შემდეგ ახლა რა ხდება, რომ აი ეგ მე კომპიუტერში ჩავწერ ეს კოდი ჩავწერ აი მაგალითად ჩავწეროთ 123 და ნუ აი რაღაცა კოდური ის გამოჩნდა. ნუ აი ამ შემთხვევაში ჩვენ მივიღეთ 1 და 1 ხო აი ეს. ნუ ის ნულის ნიშნობა არ აქვს, იმიტომ რომ აი ეს 16 ბიტიანზე ვაკეთებ და ნუ ნულებს იქ აუცილებლად დაბეჭდავს, ანუ არ უნდა მიაქციოთ აქეთ თუ ერთი არ არის ნულის ყოლა. და აი აგერ კომპიუტერში ხედავთ თქვენ. აი აგერ ხედავთ. ცოტა იგივე დაბეჭდა. ხო და კიდე შეიძლება სხვა რიცხვი მაგალითად ყველაზე მარტივი აიღოთ 3. ნუ აი ეგ ჩვეულებრივ 3, ეხლა გავუშვებ 4-ს, აგერ 4, 5-ს, 6-ს, 7-ს, მაგალითად 10-ს გავუშვებ ეხლა. ეს და მაგალითად რო გავუშვა, ნუ ეს დაახლოებით 65,000-მდე შვება, ხო? და მაგიზებით აი მაგალითად რო გავუშვა 70,000. აი სულ ნულები დაწერე, ხო?